დაგრჩა მამის ნაშენები როდა. კაკლის ხე და ორი ძირი კომში. ბურში ალბათ ქარიშხალი ქროდა, როცა მამა წაიყვანეს ომში. ყოველ ღამეს ათენებდი თეთრად. მაშინ გძულდა ბავშვო ზიზღით ქერჩი. ფიქრით იყავ მამაშენთან ერთად სამშობლოს, რომ ამოუდგა გვერდში. მალე ბრძოლის მოიტანეს მაცნე. ყიამ გულის შეუჩერა ძგერა. შობელ დედას გლოვი არ ედაცმევ, მაგრამ მამის სიკვდილი არ გჯერა. მაინც ელი მოვა ისევ მამა და ჩაგიკრავს ნატყვიარებ მკერდში. გეტყვის ფრონტის სისხლით, როგორ ნამა წითლად, როგორ შეიფერა ქერჩი. ელი, მაგრამ ხედავ გადის წლები. შეგრჩენია მხოლოდ ქვრივი დედა. უმამოდ ხარ, ნემსის ყუნწშიც ზვრები, მერე დედის სამარესაც ჭედავ. მამულ სუზრდი ორ ძესა და ასულს, ცხრა შვილიშვილს, დე იხარონ მარა. მაგრამ მამას საომარად წასულს დარდი, გულში ჩაუსვია სარად. მალე ბაბუშენს დაგტოვე ასე, გულში ლახვარ ჩასობილი დარდით. ყველა სრემლი მოგვადინე თვალზე და წამწამებს წარეთ სრემლით ვანდით. მახსოვს ბოლოს ნაღვლიანი მზერა, გამაყოლე რომ წავედი მაშინ, ვეღარ გნახე. ბაბუა ვერა ამატირე სიმწრისაგან ბავშვი. დუმდი ბაბუ, ხმაცხი აღარ გამეც, შენ შენდობას უფალს თხოვდი ცაში. ბაბუ ბევრჯერ დამესიზმრე, ღამეც დარდი ქრთოდა, კვლავაც შენს ბო ხმაში. დამრჩა შენგან უსაშველო სევდა, კაკლის ხე და ორი ძირი კომში. და ის დარდიც სულ მუდამ რომ გზევდა, მამა შენი რომ მოგიკლეს ომში. ბრავო.